ამ ვიდეოს ჩაწერის წინ თვალწინ დამიდგა ჩემი სტუდენტობა სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში. მე, ნინო, ელენე, ლევანი, პავლე. ბევრ საუკეთესო წლებს ითვლის ჩვენი მეგობრობა. მე და ნინო ბერიძე სტუდენტობის პირველი დღიდან გვაკავშირებს ერთმანეთისადმი განსაკუთრებული სიყვარული. შემდეგ ახალი ეტაპი, სამსახური, დიდი პასუხისმგებლობით. მუდმივად დიდი მოტივაციის მომცემი ჩემი მეგობარი თავისი პროფესიული წინსვლით სულ მაკვირვებდა მისი მიზანდასახულობით. შექმნა და გააკეთა სერიოზული დიდი ინოვაციების მქონე პრემიუმ ხარისხის თანამედროვე სტანდარტების მქონე NB კლინიკა, სადაც თავი მოუყარა პროფესიონალთა გუნდს, რომლის დიდი ნაწილიც სწორედ ჩემი სტუდენტობის და ბავშვობის ნაწილია. გავიზარდეთ, გავერთიანდეთ და დღეს თავაწეულები ვემსახურებით ჩვენს პაციენტებს და ქვეყანას. ვულოცავ NB კლინიკის გუნდს და მის დამფუძნებელ ნინო ბერიძეს 15 წლის იუბილეს. ნინო, გისურვებ შენ და შენს გუნდს ჯანმრთელობას, სტაბილურობას, კეთილდღეობას, პროფესიულ წარმატებას და ახალ საინტერესო წამოწყებას. და მთავარი საჩუქარი იყოს მადლიერი პაციენტების ბედნიერი სახეები, რომელთაც ჩვენ ღიმილს ვაჩუქებთ.